აღმაშენებლის გამზირის ნაწილის რეაბილიტაციას გეგმავს. მერია არსებული დაზიანებული ქვაფენილი ასფალტის ახალი საფარით ჩანაცვლება. საუბარია თამარ მეფის გამზირიდან მარჯანიშვილის მოედნის ჩათვლით არსებულ საგზაო მონაკვეთზე. ტენდერი უკვე გამოცხადებულია, ის 3 სექტემბერს დასრულდება. პროექტის ფარგლებში მოწესრიგდება სანიაღვრე ქსელი, რეაბილიტაცია ჩაუტარდება ტროტუარებს და საავტომობილო გზას, მოეწყობა ველობილიკი, ასევე განახლდება გარეგანათების ქსელი. მოედანზე განახლდება გამწვანების კუნძულები, ასევე ინფრასტრუქტურა ადაპტირდება შშმ პირებისთვის. გეგმავთ აღმაშენებლის გამზირის მნიშვნელოვანი მონაკვეთის რეაბილიტაციას თამარ მეფის გამზირიდან მარჯანიშვილის მოედნის ჩათვლით. პროექტის ფარგლებში გამზირის მნიშვნელოვანი მონაკვეთის რეაბილიტაცია განხორციელდება. მთლიანად იქნება ყველაფერი მოწესრიგებული. პირველი ეს არის სანიაღვრე ქსელი, რომელსაც ჩაუტარდება რეაბილიტაცია. ასევე ტროტუარები და საავტომობილო გზა მთლიანად მოწესრიგებული იქნება, არსებული დაზიანებული ქვაფენილი ასფალტის ახალი საფარი ჩანაცვლდება, მოედანზე განახლდება გამწვანების კუნძულები და ინფრასტრუქტურა იქნება ადაპტირებული შშმ პირებისთვის.